კომპანია დიო ცნობილია პროდუქციის მაღალი ხარისხით, რაც განპირობებულია ევროპული ნედლეულითა და მაღალ კვალიფიციური პერსონალით. დიო საწარმოში კარფანჯრის გარდა მზადდება ვერტიკალური და ჰორიზონტალური ჟალუზები, ფარდა როლეტები, წერებისაგან დამცავი ბადეები, საჩრდილობელი ტენტები და გარე დამცავი ჟალუზები. Dio 18 წელია საქართველოს ბაზარზეა, როგორც საიმედო პარტნიორი. კომპანიაში დასაქმებული არის 100-მდე მაღალკვალიფიციური თანამშრომელი. Ყოველთვის ვცდილობთ, რომ ჩვენი პროდუქცია იყოს მაღალი ხარისხის, ამიტომ ჩვენი საწარმო აღჭურვილი არის უმაღლესი ხარისხის ტექნოლოგიური ინვენტარი. Ძირითადად მასალები შემოგვაქვს წამყვანი ევროპული ქვეყნებიდან, რომ შეესაბამებოდეს უმაღლეს ხარისხს. Dio ყოველთვის ვცდილობთ, რომ დააკმაყოფილოს მომხმარებლის მზარდი მოთხოვნები, შევთავაზოთ ყოველთვის უახლესი და თანამედროვე პროდუქცია და ჩვენი მიზანი არის, რომ ფასი იყოს მოქნილი. 2004 წლიდან გვაქვს ISO სერტიფიკატი და 2011 წლიდან მოგვენიჭა ქართული ხარისხის ნიშანი. Ვიმყოფებით კარფანჯრების დამზადებელ უბანზე. Საწყობიდან გამოდის მეტალოპლასმასის და რკინის პროფილები, ხდება შესაბამის ხერხებზე დამუშავება, შემდეგ რკინის და პლასმასის შეერთება, შეწებება, შემდეგ დამუშავება, შემდეგ დაფურნიტურება, მინების რეცხვა და პრაქტიკულად ხდება უკვე მზა პროდუქცია. ფურნიტურად ვიყენებთ როტოს გერმანულ საკეტებს, რომლებიც ერთ-ერთი წამყვანია ამ სფეროში. დამზადებული კარფანჯრები მიდის უკვე შემდეგ მომხმარებლამდე. ყველაზე მნიშვნელოვანი ეტაპი იწყება მონტაჟი. Სწორედ დამონტაჟება განაპირობებს ხანგრძლივ მუშაობას.